Biznesebis natsilis 24 saatchi gavtsarebuli ganzkhadebebis sapasukho pozitsiebi da namvitarebashi upro lagad gamokhatuli shepasebebis fonze, matcheris youtuberebis, kreativuli industriis tsaromadgenebis, startapebis, mtsire da sashualo biznesis tsaromadgenebis. Kide upro khma amaghla ismis. Giga Benia gvirteba sakmis kursis pirdaper eterchi biznesis pozitsiebit giga saghamchvdebis. Საღამომშვიდობის სანა, დღეს ჩემთვის ჩვეული პარასკევი ვერ მექნება და ეთერი შემდეგ კლუბში წასასვლელად ვერ მომემზადები. მე და ღამის ცხოვრების სხვა მოყვარულებს კლუბი ხიდი რუსთაველის გამზირზე გვეპატიჟება. ხიდმა 3 და 4 მაისის დაგეგმილი ღონისძიებები სრულად გააუქმა. სასცენო ბიზნესმა სოციალურ ქსელში დღეს რუსული კანონი გააპროტესტა და დაწერა. ქართული ოცნება საკუთარი პოლიტიკური და პირადი ინტერესების განსახორციელებლად მზადაა, რომ ქვეყნის ევროპულ მომავალს საფრთხე შეუქმნას და საქართველოს პოლიტიკური კურსი რუსეთისკენ მიმართოს. მიუხედავად იმისა, რომ მართველი ძალა განსაკუთრებული სისასტიკით არბევს მშვიდობიან აქციებს, დღეს ქვეყნის თავისუფლებისთვის ბრძოლის მთავარი ხაზი ქუჩაში გასვლასა და ხმის ამაღლებაზე გადის. სწორედ ამიტომ ვიზიარებს ჩვენს წილ სამოქალაქო პასუხის მგებლობას და ვაუქმებთ 3 და 4 მაისის ივენთებს. არა რუსულ კანონს, შევხვდებით რუსთაველზე, დაწერა ხიდმა. უფრო მანამდე განცხადება მოწოდებით არა რუსულ კანონს გაავრცელეს სტარტაპებმა, რომლითაც ხელისუფლებას კანონ პროექტის განხილვის შეჩერებისკენ მოუწოდეს. სტარტაპ ინდუსტრიის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ბოლო წლების განმავლობაში ქვეყანაში სექტორი სწორედ საერთაშორისო ინვესტორების დაფინანსების შედეგად განვითარდა. სტარტაპერების შეფასებით უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონ პროექტი ქვეყნის პროდასავლური კურსისგან გადახვევაა და ეს დააზიანებს მის ეკონომიკურ და ტექნოლოგიურ განვითარებას. ფეხბურთელების, მორაგბეების, იუთუბერებისა და სხვა ცნობადი სახეების შემდეგ რუსული კანონი შემოქმედებითი ინდუსტრიის წარმომადგენლებმაც გააპროტესტეს. ისინი იმ კომპანიებთან, ანუ მსხვილი ბიზნესის წარმომადგენლებთან, რომლებიც ქართული ოცნების კანონს მხარს უჭერენ, ბოიკოტს აცხადებენ და არ აპირებენ მათთან თანამშრომლობას. თუ რა მიზეზები აქვთ მათ და როგორი შეფასებები ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონთან მიმართებით, შეგვიძლია ჩვენ სიუჟეტში ვნახოთ. ბოიკოტს უცხადებთ ყველა ისეთ ორგანიზაციასთან მუშაობას, რომლის დამფუძნებლებიც ან აღმასრულებელი მენეჯმენტი ხარს უჭერენ ამ კანონს. შემოქმედებითი ინდუსტრია რუსული კანონის მხარდამჭერ ბიზნესმენებსა და მათ კომპანიებს ბოიკოტს უცხადებს. Redberry 14 სააგენტოს შორის ერთ-ერთია. გაგადარსალია ამბობს, რომ სხვილ დამკვეთებთან თანამშრომლობის გაწყვეტა ფინანსებზე ნეგატიურად აისახება, თუმცა არჩევანი საქართველოს ევროპული მომავლისთვის ბრძოლაზე გაკეთდა. დიდი ორგანიზაციები არ ვართ ჩვენ ზომით და შესაბამისად არც ისე მარტივი გადაწყვეტილება არის, რომ ესეთ დიდ ბიზნესებთან ურთიერთობას წყვეტთ. უბრალოდ ჩვენთვის მიუღებელი არის ესეთ ორგანიზაციებთან თანამშრომლობა და მათ გაზრდაზე და განვითარებაზე ზრუნვა, რომელთა დამფუძნებლების და მენეჯმენტიც ბიზნესის ინტერესებს უფრო წინ აყენებენ, ვიდრე საქართველოს სახელმწიფო ინტერესებს. კოპირაითერები აცხადებენ, რომ გამჭვირვალობით შეფუთული კანონი რუსულია. როგორც ისინი ამბობენ, კანონ პროექტზე მათ ევროპელ პარტნიორებს უკვე კითხვები აქვთ. თუ ქართული ოცნების ინიციატივა საბოლოოდ მაინც კანონად იქცევა, შემოქმედებითი ინდუსტრიის უცხოურ კომპანიებთან თანამშრომლობა კითხვის ნიშნის ქვეშ დადგება. ჩვენ კრეატიული ინდუსტრია წლებია ძალღონის არ ვიშურებთ იმისთვის, რომ საქართველო რაღაცა ევროპის სხვადასხვა სცენებზე და ფესტივალებზე წარმოადგინოს და საბედნიეროდ ქონდა შესაძლებლობა, რომ არაერთ ფესტივალზე წარმატებას მიგვეღწია და საქართველო შემოქმედებით რუკაზე დაგვეფიქსირებინა. წლები შევალიეთ, რომ ეს ურთიერთობა და ეს ნდობა მოგვეპოვებინა. და არც ერთ სცენარში არ უშვებთ იმ განვითარებას, რომ საქართველოს მომავალი არ იყოს ევროპასთან დაკავშირებული. შემოქმედებითი ინდუსტრია ბიზნესის ბოიკოტს მანამ გააგრძელებს, სანამ კერძო სექტორი არ იტყვის არა რუსულ კანონს. მათი თქმით, დღეს საქართველოს ყველა მოქალაქემ არა ორაზროვანი, არამედ მკაფიო პოზიცია უნდა დააფიქსიროს. კოპირაითერების მთავარი მიზანი ქვეყნის ევროინტეგრაცია. ესეთ სიტუაციებში, ისეთი ახალგაზრდა დემოკრატიისთვის, როგორც საქართველო არის, რო იქცეს განვითარებულ დასავლურ სახელმწიფოდ, გარდა იმისა, რომ რაღაც პუნქტები შევასრულოთ და რაღაცები გავაკეთოთ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სამოქალაქო საზოგადოებამ ესეთ მომენტებში დააფიქსიროს არა ორაზროვანი და ბუნდოვანი, არამედ ცალსახა და მკაფიო პოზიცია. მნიშვნელოვანია, რომ ესეთ მომენტებში იდგე იქ, სადაც სწორი გონია დგომა. ამიტომ კიდევ ერთხელ არა რუსულ კანონს, არა რუსეთს და კი ევროპას.
Cartul iuț nebis canon proiecti, rogor swebs, copywriter epsat sakit huliaut, tavarirat proiect ci amuikitres, eurointegrația ze uarist kmada constituții izdarweva. Maverikis arumat generim school business eps urchevs, mtavro bastam plirtis natlot, sazogaduebis gvertit tatgnen. Pres business eps chansi actro, ubralot story pozitit. Gak, eto nisak, mirasat, schoasem schoasit, levida, asiata sobitularis, da harja, da ščit de bodara. Isel pragmat ulitva sa zresit, urce od biznesa, so tundatro morčne, nima zro logo, ja ni še presebi, agari, unen, rogore bi sam tukar odčojen, kot anaši biznesa bi sumete soba gojulineva, da ikcem brendebat, gak, eto na akcenti, adamija ne bze. Bunebri uja taurova da biznes unda tanam štom lobden, magram es unda ikos tchadi gamčiru aleda, sakmijani urtirtoba da ara isati ragaca, Flirti sada ceftim care dominirebs meoreze da iset absurdul ragats ganzkhadebs usment amerikuli brendebis ak shemomqvani kompaniebi am kanons ucheren khars kho arvitsi amaze absurduli me bevri araferi ar minakhavs ქართულმა უცნებამ რუსული კანონი მეორე მოსმენით მიმდინარე კვირის დასაწყისში მიიღო. საზოგადოების დიდი ნაწილი და ყველა სფეროს წარმომადგენელი მთავრობას კანონის უკან გაწევას თხოვს.